ისაც ჩვენი სოფლის მოსახლეობა იღებს ამ ძეგლის აღსადგენად. აგეთ ვაწვალებინო, გვინგრევენ და ჩვენ კიდე ვაშენებთ ისე გავთ. რა უნდა არაფერს არ აქვს იყოს ისტორია, კაცო, ძეგლია, მემორიალია. არ სტალინისტები ვართ და არც კიდე ისინი, კაცო. ჩვენ რატო გვინდა რომ ეს ძეგლი აქ უნდა იდგეს? Când tu ce bine, ormul da te cu smeti s-o pe lini, tatu ce ciu, horor de da. Aia am cat sma, e când ebi da masa ebele, da mă guic zau naro, ba uși ebsa da mă huțeps, ce era kit paru e sau la. Ai mi zgamu te gândea. Ama când tu ton mă uxnit, rode sa te esm tauroba, ert vedro benzin și ert la cicata cu acte vinu. Ert lari ro dolar ze zuri i kneba. Roța upasom curna loba i kneba. Roța upaso ganateleba i kneba. Mere, tu ton mă uhni tamas. Ai es deni la ce ești eseni roi cu ehien, deni o isau. Deni, ai am stalinis ga kete bulia. E zegli, vina radgina. E zegli, fel ma sopel. Heli soplis motroi leba i kuda imito mazda. Adgilo vreo heli sopleba, sa kmis kurši, od zegli romuda tage bruna. Maga sa verget, imito ro, adgilo vreo heli sopleba, zvinyan kitraus. Tu ak khalq zia la parati. Adgilebul khelisoplevas ro gitkhrat aravin agar vendobit zogi imis mkharezea zogi amis mkharezea zogi petres mkharezea zogi pavlis mkharezea erti 1500 komli vart da qelam ro chotchota gaimetos tavisobat azdgeba da albat dakpatije 21 dekembers dabadris dges gadaukhtit akad stalinuri stipendia iqo leninuri stipendia iqo tu samebze stavlobdi genatsole mainsa khonda 35 მაინტი მაშინდელი მანეთი აბა ეს მუქთი არ იყოს სპიკა მოკაპიკი იყო და მარილი კაპიკი იყო და აბა ეხლა იყიდი შენ თელი რუსეთი ვის ზურგზედაც გადაიარა იმ ომმა ბაუშები მოხუცები სუ გაწყდნენ გაიგეთ ისინი პატივსაცემენ ამ კაცსა და ჩვენ რა ღმერთი გაგვიწრა ერთი ბომბი არ ჩამოგდია საქართველოსში არ მისასაშვალებ რო გერმანებს ერთი ბომბი ჩამოეგდოდა ჩვენ ვარ უნამუსო ხალხი ველოსიპედი დადგეს ისა ყერცხები ყერცხებსა და შლიოპანცებს ძეგლებს უდგავია კაცო ფეხით მოსიარულე სტალინი წმინდანიან ხოლოდ მან შეძლო წინ აღდგომოდა მასონებს და 70 წლით შეაჩერა მათი გაბატონებულა სუფლიოს ერთ მესამედზე პოლიტბიუროს 39 წევრიდან სტალინი იყო ერთადერთი რომელიც მასონს აღურას არ ეკუთვნოდა. იგი აერჩია ღმერთმა სატანის წინააღმდე. წყალებში ლენინი. სტალინმა თავის თავზე იმდენი ცოდო აიღო, რომ ლენინიც კი მოატყუა. 80 წელი იყო დამტრებულია ეს ეს ზორიალი რა. ხათი თავოთ არის ერთი ფეხი, ორი წელი ზემოთ და მეზონ თავი დავადგეთ. პლუს ეხლა ხელები. დავთარი აკრია. Ten is open again, but there are even brings you მიხარია რომ დაიდგა. ხო ის რას უშლის ეგ? არც ჯამას თხოვს არავის, არც ვინ წინააღმდეგია მაგას ეშინია ისტორიის ალბათ. ძალიან გაგვიხარდა სიყვარული, ძიცაზე პატარასაც. ისტორია ხალხმა უნდა იცოდეს. ისტორიის წაშლის უფლება არ აქვს ჩვენ არავის. ეს ინიციატივით დაიდგა. სოფლის ახალგაზრდების ინიციატივით. იყოს კაცო რას უშლის? იდგა ეგ ძეგლი მან და რაზე მოხსნეს? ეს ხალხი ვინც ომობდა და თავი გასირეს, იმათი არის და ეს რაღაც ეგ შენი წლებია რაც ეგ მან დგას, არავის არაფერს არ უშლის, საჭმელს არ თხოვს, სასმელს არ თხოვს და იყოს გარბიც ვინაღადგინა ბიჭებმა მე მგონი. როცა იღებდნენ ძალიან წინააღმდეგობა გაუწიეს, მაგრამ ღამით შუა ღამისას აიღეს, რომ ხალხს არ ენახათ, ორი ხალხი არ ააღებინებდა. იმით რომ მივიდა ხალხი ბირჟაზე რომ გავიდა ხალხი უკვე იდგა. კეთება ვინც ეღო იმათ მაგკანი. ო იმათ მოიტანეს არც უნდა მოიშურებია. Rami aires, orsa. Rami aires, vopri veroviro, vergaivo. Vinga. Rogaha utanias, rogo chelam, tsaga bolo. Oda, ekhlas gamemoida. Ai, ekats tavidan dio. Bardia, tavidan ne ar naigo. Mesrut gamero da. Gagvekharda da. Vin datgada vin da isakna ar vitsi. Magas bevri siketi ak sakartvelos tugatsa. Iqo sopelshi ras kuishlis. Stalinis dro arjobda, mashi esa aro indros puritski gaiyakhim Stalin. Sheijleba zogistvis iqo parastvis khase kargi veroviro. ვერ ასვალე მაგათ ვის დათქა. ეგ საქართველოსთან ძალიან დიდი დაუგი პროექტი ზეგ მოგვიჭირს. უნდა იდგეს აბარომობაც. ვერც გაიგეს როგორ დადგეს ის ზეგი, ან სად იყო ის წარიცოდა. მაშინ ღამი აიღეს. ეგლაც ღამე დადგეს.